გამარჯობათ, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი იმაზე, თუ როგორ ვრცელდებოდა, ან უпростоრად როგორ ვერ ვრცელდებოდა საბჭოთა კავშირში ის ინფორმაცია, რა ინფორმაციის მიღებაც ადამიანებს უნდოდ. Ეს არ არის მხოლოდ ინფორმაცია მიმდინარე ამბებზე, ან პოლიტიკურ ეკონომიკურ მოვლენებზე, აი ჩვეულებრივად რომ მოგდომებოდათ რომელიმე დასავლეთ ევროპელი ან ამერიკელი ავტორის კითხვა იმ წერლის წიგნის მოპოვება ჯერ ერთი იყო შეუძლებელი და მეორეც ერთი იმის წაკითხვისთვის შეიძლება თქვენ აღმოჩენილიყავით ციმბირში, ციხეში, დაგეკარგათ სამსახური, გაეგდეთ უნივერსიტეტიდან და მეზობლებიც კი არ მოგსალმებოდნენ. ეს იყო წარმოუდგენელი მდგომარეობა ადამიანების, რომლებსაც უნდოდათ გაერკვიათ რა ხდებოდა მათ ირგვლივ, რომელთაც უყვარდათ კითხვა, რომლებსაც უყვარდათ ლიტერატურა, რომლებსაც უნდოდათ მუსიკის მოსმენა, იმიტომ რომ არ გეგონოთ, რომ თქვენ შეგეძლოთ ძალიან მშვიდად მოგესმინათ იმ მუსიკისთვის, რომელი მუსიკაც გიყვარდათ, იმიტომ რომ ის მუსიკა საქართველოში იყო, უბრალოდ საბჭოთა კავშირში, რომლის ნაწილიც იყო საქართველო სამწუხაროდ იყო აკრძალული. Აი მაგალითად, მაინც ახერხებდნენ ადამიანები იმას, რომ როგორღაც წაეკითხათ ის, რისი წაკითხვაც უნდოდათ, ან მოესმინათ იმისთვის, რისი მოსმენაც უნდოდათ და როგორ ხდებოდა ეს ამბავი. ვიღაცა შემთხვევით ძალიან დიდი მცდელობით მოიპოვებდა ამ აკრძალულ ლიტერატურას, შეიძლება ეს ყოფილიყო ამბავი ადამიანებზე, რომლებსაც მაგალითად ასამართლებდნენ საბჭოთა პროკურატურა, ასამართლებდა საბჭოთა სასამართლო და აი ამ სასამართლო პროცესის შესახებ ვერავინ ვერაფერს ვერ იგებდა, იმიტომ რომ მაშინ ჟურნალისტიკა პრინციპში არ არსებობდა, არსებობდნენ პროპაგანდისტები და ჟურნალისტების ნაწილი ან ვერ აკეთებდა იმას, რისი გაკეთებაც უნდოდათ, ან ნაზი შამანაურის მსგავსად იყო გამოკეტილი ფსიქიატრიულ კლინიკაში. Აი ეს ადამიანები, რომლებიც მოიპოვებდნენ ძალიან ჩუმად რაიმე ნაწარმოებს ან რაიმე ტექსტს, იმიტომ რომ ვთქვათ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც წერდნენ ტექსტებს და უმეტესობა ასეთი ადამიანებისა იყვნენ ჩაბმული ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, ეს ტექსტები ვრცელდებოდა ხელნაწერების სახით. Და შემდეგ უკვე აი ამ ხელნაწერით ცდილობდნენ სხვა ადამიანები ან გადაეწერათ, ან დაებეჭდათ. Ამ ადამიანებს შეეძლოთ მხოლოდ თითო აკრეფვაზე, ასე ვთქვათ, საბეჭდ მანქანაზე 7 ასლის დაბეჭდვა. Და ამიტომ თითო წიგნი წარმოედგინეთ, რომელსაც ადამიანი კრეფდა, მხოლოდ 7 ეგზემპლარად შეიძლება და გავრცელებულიყო და ცხადია, ისიც არ ვრცელდებოდა ყველგან, არამედ ადამიანები ცდილობდნენ მიეწოდებინათ ეს წიგნები მათი უახლოესი მეგობრებისთვის, ვისაც ყველაზე მეტად ენდობოდნენ. Და ნუ ცოტა მოგვიანებით უკვე ფოტოაპარატი, როდესაც შემოვიდა, უკვე შეეძლოთ ფოტოები გადაეღოთ და ფოტოებით გაერცელებინათ ტექსტი, თქვენ გესმით ამ ტექსტის ხარისხი როგორი იყო. Მაგრამ მაინც აი ესეთ იატაკქვეშეთში ვრცელდებოდა ინფორმაცია და ადამიანები ჩურჩულით ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ. რატომ გიყვებით ამ ამბავს? თითქოს ისეთი ამბავია, რომ ჯობს დავივიწყოთ, ხო, და დავტოვოთ საბჭოთა წარსულში. სამწუხაროდ, აი სწორედ რამდენიმე დღის წინ ინიცირებული გახარიას მიერ ინიცირებული კანონპროექტით სწორედ აი ამ პერიოდში გვაბრუნებს. გვაბრუნებს პერიოდში, სადაც ჩვენ ჩურჩულით უნდა ვილაპარაკოთ, სადაც ჟურნალისტებს არ შეეძლებათ მოგვიყვან ის, რისი მოყოლაც უნდათ, და ნუ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემოქმედებით თემებს ეს არ შეეხება, იმიტომ რომ ამის მცდელობაც იყო რამდენიმე წლის წინ, როდესაც შემოქმედებითი ნაწარმოებების გაკონტროლება და შინაარსის რეგულირება უნდოდათ. დღეს აპირებენ, რომ მედიაში შეიყვანონ, დანიშნონ ეგრეთ წოდებული სპეციალური წარმომადგენელი, მარეგულირებელს შეუძლია, რომ დააჯარიმოს მედია საშუალება. Თუ მედია ორგანიზაცია არ დაეთანხმება აი ამ ჯარიმას და მიმართავს სასამართლოს, მარეგულირებელი არ დაელოდება სასამართლოს და ყოველგვარი სამართლიანი განსჯის გარეშე აი სპეციალური მართველი შევა ტელევიზიაში, მუხსნის დირექტორს და თავად გახდება მართველი. თქვენ უკვე თავად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რა შეიძლება გავიდეს აი ესეთი მედია ორგანიზაციების ეთერიდან, როდესაც იქ სპეციალური მართველი იქნება გადაწყვეტილების მიმღები და არა სარედაქციო კოლეგიები, როგორც ეს დღეს ხდება.
ამიტომ ყველას მე ვფიქრობ უნდა გვახსოვდეს რა ხდებოდა საბჭოთა კავშირში, რა გამოიარეს ჩვენმა წინა თაობებმა და როგორ ბრძოლით, შრომით, სიცოცხლის ფასადაც მოგვიტანეს ეს ქვეყანა დღევანდელ დღემდე. იმისთვის, რომ ჩვენ თავისუფლად ვიკითხოთ ის, რისი წაკითხვაც გვინდა, თავისუფლად ვთქვათ ის, რისი თქმაც გვინდა და შემდეგ უკვე ჩვენმა ადამიანებმა გადაწყვიტონ რა არის სწორი, რა არის მათთვის სასარგებლო, რა არის არასწორი, რა არის მათთვის უსარგებლო. Და საბოლოოდ ესე ჩამოყალიბდება დემოკრატიული გამართული საზოგადოება, რომელიც ორიენტირებული იქნება მხოლოდ იმაზე, რომ მიიღოს მისთვის სასიკეთო, სასარგებლო გადაწყვეტილებები და სწორედ ეს არის საბოლოო ჯამში ინფორმირებული არჩევანი, რომლის გარეშეც თითოეული ჩვენგანი ცხოვრება ძალიან რთული იქნება.